შენების მოძრაობა მოსახლეობის როლის გააქტიურების მიზნით საზოგადოებას სამოქალაქო ჩართულობის პლატფორმას სთავაზობს. მოძრაობის ქუთაისის მერობის კანდიდატის ალუდა გოგლიჩიძის თქმით, წინასაარჩევნო კამპანიის პერიოდში მოქალაქეებს შესაძლებლობა ექნებათ საკუთარი პრობლემების შესახებ ისაუბრონ, ასევე აქტიურად ჩაერთონ ფოტო-ვიდეო მარათონში. სამოქალაქო ჩართულობის პლატფორმა არჩევნების დასრულების შემდეგაც იმოქმედებს. ეს არის შენების მოძრაობის ინიციატივა მოქალაქეთა ჩართულობის პლატფორმის ამოქმედების შესახებ, რომელიც გულისხმობს შემდეგს, რომ ყოველდღიურ რეჟიმში ჩვენ გავაჟღერებთ ქუთაისისათვის ყველაზე აქტუალურ საკითხებს, თემებს, ასევე წარმოვადგენთ ჩვენ ხედვებს ამ პრობლემების მოგვარებისადმი. თავისთავად ხადია, გარდა ჩვენი ხედვისა, მოქალაქეებს ექნებათ სოციალური ქსელების საშუალებით ფოტო და ვიდეო მასალების წარმოდგენის ჩათვლით ისაუბრონ პრობლემებზე, დააყენონ აქტუალური საკითხები. დღის განმავლობაში ჩვენ მეპირადად მაჟორიტარებთან ერთად მექნება ინტენსიური უშუალო შეხვედრები მოქალაქეებთან, ხოლო გვიან ღამით 11 საათზე ჩვენ გვექნება პირდაპირ ჩართვები Facebook-ის საშუალებით, სოციალური ქსელის საშუალებით,